მოკლედ, საქმე რაშია? ჩემს მეგობარს დავაწყებინე ჯემპრის ქსოვა, რომელიც ძალიან დიდი გამოვიდა და ჩემი შეცდომაა. დღეს მე ვმუშაობ და ის არა. და გადავწყვიტე, რომ თავიდან მოვუქსოვო და გეგმა მაქვს, ესე იგი, მოქსოვო იმდენი, რამდენიც თვითონ ქონდა უკვე და პლუს ამას წინა დეტალები უნდა ამოვუყვანო ჯემპერზე, ანუ რომ დაიწყოს უკვე წინა მხარის ქსოვა და აბა ვნახოთ, შევძლებ თუ არა. ძაფი არის Lana Grossa Airy 007 ფერი, აი ესეთია შემადგენლობა და მონაცემები და აი ესე გამოიყურება უკვე მისი ნაკსოვი. ძალიან დიდი გამოვიდა. გადავწყვიტე, რომ დავიწყო თავიდან. ეს არის ჯერ პირველი რიგი მაქვს მოქსოვილი, განაწილებულიც კი არ მაქვს მარკერები. ახლა გავანაწილებ და ვნახოთ, მივაღწევ თუ არა აი ამ შედეგს. აქ მაქვს 86 თვალი და თვითონ ქონდა 102. მე სამსახურში ვარ დღეს 8 საათამდე. ახლა გვაქვს ორს უკლია ოცდაოთხი წუთი და ვიწყებ ქსოვას. 7:30-ია და ესეთია დღევანდელი ჩემი ქსოვის შედეგი. ვუქსოვე ზურგი იღლის ჭრილამდე, პლუს წინა დეტალები. აბა, როგორ ფიქრობთ, ერთი დღისთვის კარგი შედეგია თუ უფრო სწრაფადაც შეიძლებოდა?